მოგესალმები დღეს პარასკევიანაც იმას ნიშნავს რომ ყველაზე მხიარული ყველაზე ბედნიერი გადაცემა მელომანი ეთერშია მივესალმოთ ჩემს არაჩვეულებრივ ბენდს ბატ ანდრიაძე ზადა ცერცვაძე და ლევან დეისაძე ფენომენალური მუსიკოსები აი ასეთი მაგრები ყავს მელომანში და ძალიან მაგარი სტუმრები ყავს დღეს 6-ვე. მე ყველა ძალიან მიყვარს, ზუსტად ვიცი რომ თქვენ ძალიან გიყვართ, თუ ვინმეს არ იცნობთ. დღეს შეგიყვარდებათ, ასე რომ მოკალათ დიდ კარგად და იწება დღევანდელი ძალიან მაგარი მელომანი პირველი წყვილი უკვე ადგილზეა. ანდრო ჭიჭინაძე და მარიამ ღვინიანიძე. ხო, მეგობრებო. გამარჯობა. ზოლკმარი, სხვათაშორის. მიხარია რომ ერთად მოხვედით როგორც იქნა მომენტში ანდრო გამოცდილია მარიამ შენ პირველად ხარ ჩვენთან სტუმრად მაგრამ ძალიან მაგარი მელომანი იქნება ზუსტად ვიცი ყველა ძალიან მაგრები ხარ და წარმატებას გისურვებ მადლობა ანდრო კარგად თამაშობს მაგრამ ძლიერი კონკურენტები ყავს ამჯერად და მაინც მინდა რომ წარმატებები ვუსურო და მეორე არაჩვეულებრივი უმაგრესი წყვილი თვით დავით დოიაშვილი დოი და გივიკო ბარათაშვილი დოი, დიდი მადლობა რომ მოხვედი. თავა დიდი მადლობა. ორჯერ მაქვს მოგებული და ვიგებ ეს ვებსამობითა და აი, გიგითხარი. ამასაც ორჯერ აქვს მოგებული. კი ბატონო, დოი მოვიდა დღეს ახალი თაობის მსახიობებთან ერთად, ახალგაზრდებთან ერთად და უფრო ახლოს უნდა გაგაცნოთ ყველა, ვინმეს თუ არ იცნობთ. მე მგონი ყველას იცნობთ, მაგრამ მაინც. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დოი, შენ შეგიძლია თან ჩემი თანაწამყვანიც იყო და კომენტარები გავიდე ხოლმე, ხო? როცა გინდა, ხო იცი, რაც გინდა, შენთვის ყველაფერი შეიძლება. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და მესამე ძალიან მაგარი წყვილი ნინუცა ჩარგეიშვილი და ოთო ორქიფანიძე სტუდიაში. აი ისინი პირველად არიან და მე ძალიან მიხარია. მინდოდა სხვადასხვა დიდი ხანია თქვენი პირველივე ჯერზე ჩემპიონებთან გვათამაშე. აი პირდაპირ, იმიტომ რომ ვიცი რომ ძლიერები ხართ და შეგიძლია თამაშია საქმე, წარმატებას გისურვებთ და დავიწყოთ ერთი სული მაქვს მართლა როდის დავიწყებთ თამაშს სტუდიაში გაისმება ახლა მელოდია რომელიც წვილის გამოიცნობს ის წვილი დაიწყებს თამაში და მუსიკა სტუდიაში მე არ ვიცი დაჭერები მოიცა რა გამოდი გამოდი გაო გამოდი გამოდი აი აუ ეს ეგრე თამაშობ აუ ეს აღარ ვიცი არ ვიცი დაჭერება ანუ დავაჭერო შენ სულ დააჭერე გამოდი გამოდი მანიაკა ოჩა ხანდრო გავიდე სისხარტებ თავარია აბა ახლა ამ არაჩვეულებრივ ეკრანზე ყოველას გასაგონათ მომობ გამოჩნდება ხუთი მუსიკალური კატეგორია რომელიც შედგება 4-4 მუსიკალური ბუშტისგან კინომუსიკა უცხოური ჰიტები ქართული ჰიტები ყანჩელი და ბახვა, აი, ხანჯელი და ბახვა, ამაზე გისტერ. მაგრამ ბახვა ძალიან კარგია, არაჩვეულებრივი მელოდიებით თუ მუსიკით არის გაჯერებული, ასე რომ სირთულე იმაში მდგომარეობს, უბრალოდ არიცით მინიშნება, თორემ ძალიან კარგი მუსიკა იქნება იქაც. გისმენთ ანდრო და მარიამ, თქვენ ირჩევთ პირველ ბუშტი 3. აჰა, იცი, სად არის ბევრი ქულა და ბევრი ქულა. აი, ხელი, არ ვიცი, მე ვიცი. ჩუმა არა აი გამიდი ვაიმე მოყევი მოყევი ხუ არ გამოიცნო რა არაფერი ნული ქულა ამი სიჩუმე გაო ოჯი არ გამიდია ხმა ბაბა აჩი გამიდი მე ხავიცი რა უნდა ვერ გამოიცნო ლეინდა დავიდა სიჩუმე გაო მე კარგი დავაჭერ ხოლმე და შენ გავაჭერ. ოჩა. აი. აი ჩემპიონი იყო. აი ახლები ამაგი იყო. გილოცავთ და გისმენთ. ნინუცა და ოცო. ნინუ, შენ უნდა ქნა ყველაფერი. ყანჩელი. ყანჩელი. კი ბატონო, ბუშტი? ოთო, ნინუ. ბუშტი პირველი. პირველი. არა, და გვასრო. აუ, მე ვიცი რაცა. პარა პარა ხანუმა ხოჭა დოი ჩემს ლამაზი მეც ლამაზი ხანუჭა არა რა უკარნა ხო ჩემს მელოდე მეც გელოდე ხანუჭა ხანუმ ხანუმ დამოგიტან ადამსა ეგრე წინდა გისვამ ცილინდრიან თათარს ხანუმ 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 ჯან ხანუმ ხო
დაჭა. აი, დოი და გიყვა. ანჩელი, ანჩელი გავა. ანჩელი, ბუშტი. ანჩი, ბუშტი ნომერი 3. მერამ ამღერებს უძიროზეც ზამბახის მერე. არ ყოლია ცუსი კონკურენტი აცნა. კაი, რამდენი გამიროზეც და ჩვენ. აი, ხოჩა. უმილხის მერე. სერბია მაინც ამღერე არ დაუთმო ხო პატარე არა ყანჩელი ყანჩელი 4 ყანჩელი 4 მე ვიცი რაც არის არ გეტყვი მე ვაიმე იცი არ ვიცი არ ვიცი სწორი პასუხი სტუდიაში დაგაკლდა სამწუხაროდ 30 ქულა მოციქე და დოიდა გივიწერჩევენ ისო ჩვენ სვლა გადმოდის თქვენთან კინო მუსიკა ჰა კინო მუსიკა ბუშტი 4 4 თოლია. ყოჩა ხანი. და გამი როგორ თოლია. ინდი მინდი პერა ჩინდი ბაგე კონია. ბაირა უზე გამი ბინდი რაშო წახვედი. გამი თოლე ქოში ზინდი ბუში ნაველი. და თოლია და დაპრე პაპარე. და ბინიცი შენი ხებს უფარა ხარე. მე ვიშებ და ამის პარა ჩემო თოლია. მაგრამ ბრავი მეგრამ. დაი. კარგი. ბრავო. გისმენთ. ბახო პირველი. არ მოიმატათ თუ არა აქამდე არაფერი არ გამოუცდით. არ გამოუცდით. პირველად გამოიცდით. პირველად გამოიცდა. ხო, ჩა. 50 ქულა ანდროს და მარიამს და გისმენთ. ბახო პირველი. ბახო პირველი. ორერო. ოი კარგი. ეგარი, ეგარი. ა, დამი. ერთი სიტყვა მაინც. რერო რერო. არი კაი. მომღერლები ვარ თქო. აჰა. Go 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 შავთვალა რახელამა და რახელმა დახატა გვერდს გამივლი ლამაზო არას მოკითხა არასდროს არას მოკითხა არასდროს არ დახცდება სათქმელი თუ კი სიტყვას არ მეტყვი კარგი იყო. მადლობა. მადლობა. მინუცა და ოქო. ხო გამოვიცანით. Yes. პირველზე ხართ, პირველ. ესე იგი. ჰიტები, ჰიტები ერთში. მოდი, იყოს ჰიტს. უცხოური ჰიტები, ბუშტი 10-ზე არა. ბუშტი 4. მაგაშენი ცნობ. პრინცი. ხო. Don't have to be rich to be my. Yes. ჰიტს. აუ. You don't have to be rich to be my girl. You don't have to be cool to rule my world. And no particular sign won't have to be kind of cool. I just want your extra time and your
ალექსანდრო და მარიამი. გისმენ? ისევ ჰიტები და პირველი ბუშტი. ისევ ჰიტები და პირველი ბუშტი. მე ვაჭრებდი. ა რეიჩელ. დუტ. კარგი, გეყო. ხერხულია. დააკელი, დააკელი. ისე რა ქვია? Та-на-на-на-на-на. I wanna go down. На-на-на-на-на. Ну, вот там ближе, ხალხო, აი ეს. That's very. So good. I feel good. I feel good. Ну, рахна, рахна. Эй, ბრაული, ხალხო, მაპატიე, რეი ჩავდი, მაპატიოს. ეს უკვე რეი, უკაც რა, რეი. დააჭირო. დინო, კარგად იყო. So good. So good. გისმენთ? ნინუცა და ნინუც. ისტორია ხა? აბა, ქართული ჰიტები არის. ქართული ჰიტები. ქართული ჰიტები. გუშტი ნომერი 3. ბაიმე. აბა, 1 3 გივი, გისმენთ? თოი. იარარარი რარარა. და კაია. დიარარი ო, ეგარი. ეგარი და არ მახსოვს. სწორად ვღერი. ნინუცა მიცის. აი, ნინუცა. აი, არა. ვა! არა. აფი უგულ კაი, ხო რა მოგეხმარე. კაი, ხო? ნინუც, კაი და ერთი დახმარება. გაღებს ამ გულის კარს. აა, გაღებს ამ გულის კარს, მაგრამ არ ვიცი რა გაღებს ამ გულის კარს. გამოდი გარეთ შემო ტურფავ დღითა და ღამით მე შენთვის უნდაო გამოდი გარეთ ხო უკარება ნუ ხარ გადი გარეთ ერთხელ გარეთ გამოდი გარეთ შემო ტურფავ დღითა და ღამით მე შენთვის უნდაო გამოდი გარეთ ხო უკარება ნუ ხარ მადლობა ნათიას მოკითხვაზე იყრიშოს დიდი სიყვარული ჩვენგან. დოი და გივიკო, გისმე? ყანჩელი. ყანჩელი. მეოთხე. მეოთხე. მეორე. მეორე და მეორე. ნუ მეძახ. თუ ვიჩემი თქვა თუ? რატომ ღაციშე? ოთო და ჩვენ არ დავაჭირე? ჩვენ არ დავაჭირე. ოთომ და ნინოც. თბილის. ნუ მეძახი მე მაინც მოვალ მე ნატრება გასაფხულზე სატელევიზიო დებიუტი თან ყანჩელი თან ასე არ ვიცი
ხო და რაც თავარი არ გვითქვამს იცით რა რომ ეს არაჩვეულებრივ ექსეული დღეს სტუმრად მოვიდა როგორც მე გადმოვცურავ ზღვას ახალი სპექტაკლის რეჟისორი და მთავარი როლის შემსრულებლები და კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები და პირდაპირ რეპეტიციიდან და პირდაპირ რეპეტიციიდან კი ბატონო მართლა მარტო ჩვენთვის მოიცალეს თორე არც არ წავიდოდნენ ამ რეჟიმში ამიტომ დიდი მადლობა თქვენ ყველას კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და ხომ წარმოგიდგენიათ რა დაგხვდებათ სცენაზე ახალ თეატრში რომ მიბრძანდებით ეს ყველაფერი არაფერს იქიდან არ გაჩვენებთ იმიტომ რომ ის სცენაზე უნდა ნახოთ ხომ არ თქვა აპლოდისმენტები ოთხოდან ინუცა ისევ დავაი ნიუცა ბახვა მე ორი დავაი I want to dance with somebody. I'm gonna dance with somebody. I'm gonna dance with somebody. I'm gonna dance with somebody. My loneliness goes. I'm gonna dance with somebody. I wanna be in a hit with somebody. Yeah. გისმენთ ანდრო და მარია ბახვა ბოლო არა შანსია გამორიცხული ა მიდი გამორიცხული მიდი ა დომ ერი კლაპტონს ვიტყვი აჰა იყოს ჯანდაბა სუთხუილა მე სწორ თქვენ ირჩევთ კატეგორიას. დავაი, აირჩი ეგ იგი. თქვენ მირჩევთ? კი, თქვენთან განმოვიდა სულ. კინო მუსიკა პირველი. და არა. დო, ედი. Yes. ედი. აბარა. რეჟისორი მუსიკის ანგები. მუსიკის ანგები. არა, რა. გივიკო და დოიგის. ქართული ჰიტები პირველი. ქართული ჰიტები პირველი. პირდაპირ დააჭირე. აუ! ერთი წამი არ უკვე ნახოს. მეგობრებთან. ოჩა, გივიკო. რანა ირად გამოიცანე. აა ეს შეიძლება მართლა დაგია. მეგობრებთან ერთად სიმღერა და ცეკვა. მაგარი თამაშია და გისმენთ. გივიკო და დოი. ქართული ხიტები? აბა. ორი ბუშტი. ორი. ჩა, მიდი, მიდი. რა დავაჭი? რა? დარატირო ტარი. მიდი, მიდი. სახე. სახე. ოჩა ანდრო. ანდრომ დააჭი რა. მაგლახელები. ყველა მასწიე და ვიცი რაღაც ელოდები მაგლახელები ყველა მასწიე წავედი მაგავსინ ანდრო და მარია ისე ეს ვერ მივხვდი მეორე ჰიტები მეორე ჰიტები უცხოური ჰიტები მეორე ხო მარიამ Over the rainbow. Yeah! Ah, we need to know. Some land that I've heard of
the clouds are far behind me. Where troubles smell like lemon drops, I have a bitch in money cups. That's where დიდი მადლობა და მარიამი და ანდრო აგძლებენ თამაშს დამსახურებულად გისმენთ. ნესტორ. აირჩი. ყველა ბუსს ერთად ასე რომ რაც გინდა თაი. კინო მუსიკა მეორე. კინო მუსიკა მეორე. მინდა ტივი კონდა ჩი. იუ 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 იუ. დოისი მე და. როგორ გაირბინეს წლებმა? Yes! აძებ. გამოდით. მე? დინუცა გავთო. ანდრო. ვიკო მოდი, მარიამთან. ვით გამოიჩინო? აბა, ვინ იყო? დოი და გივიკო აგზელებენ. ქართული ხიტები მეოთხე. გაიჭრნენ პირველ ადგილზე. არა ბიჭო, არა, ქართული ხიტები მეოთხე. აა, ანდრო და მარიამ. აა, ანდრო, დაჟე ეგრე? წავედი რაღაც. ისე და არის. აჰა. დააკელი, დააკელი. არა, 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 ვიცი, ვიცი, ვიცი. აჰა. გაიხსენო საცად ეს. კი, ვიცი, შო. არა, არ ვიცი. გამახსენე. დააკელით მაგას. სწორი პასუხი. ისევ მიდიხარ ისევ შორდები წადი მიდი ნოი ისევ მიდიხარ ისევ შორდები, ისევ შვება ღამე. აღარ ასოდეს განმე ორდები, ხედავ მითვლიან წამებს. აღარ ასოდეს განმე ორდები, ხედავ მითვლიან წამებს. ხარ ბედნიერი და სასაცაული შენ თვის მეკოცნა მსურდა აღუსებელი ხარ სასაცაული ლანდა და დაგდებდი მუდა აღუსებელი ხარ სასაცაული ლანდა და დაგდებდი მუდა ბრავო გადასარევი იყო ოთო ყოჩა სულა თქვენთან გადმოვიდა თან და ოთოდან ინუცა აგზელებენ თამაშს. აა ეგრეა საქმე? კი. სხვა გადმოვიდა. 30 ქულა მოაკლდა. რა ვიდა? აა მოაკლდა, ოკეი. რა უკრა? ის იყოს მესამე.
Sometimes I go out by myself. I go out by myself. And I want to cross the waters. And I think of all the things, what you're doing. And in my head, I've been being a victor. Since I come in home, where my body's been a mess. And I raise your dent to hair. In a way she's like a thing. Once you're coming over, stop making a fool out of me. Why don't you come on over, Valerie? Valerie, why don't you come on over, კარგი, სად არის დოი? ახალთია. აი ასე, ბატონო. დიდი მადლობა ნინუცას. გამოიცნეს. ხო, სწორი ვარ, მარიამმა და ანდრომ. კი ბატონო, და თქვენ აგზერებთ თამაშს. ერთი დარჩა. ერთი დარჩა. ერთი დარჩა თურმე. კინო, მუსიკა, მესამე ბუში. არ არსებობს. ბოლო. Say a little prefer. Kiwiko. Kiwi, ჩვენ ვართ Kiwi. არა, მე არაფერი არაფერი ვარ. აი მე რა თქვი? კანახი უნდა ეგარი, ეგარი. ჩოგბურთი. Say a little pray for you. ეგარი. არა დავი. ჩვენ არ ვინ დაგვიხმარ. ჩვენ დაგვიხმარ. I say a little pray for you. შეგვიძლია შევაჯამოთ ქულები 420 ქულა დოის და გივიკოს. აპლოდისმენტები. 420 ქულა ანდროს და მარიამს და იქვე არიან ოთო და ნინუცა 300 ქულით. არაფერი არ არის, იმიტომ რომ გადავდივარ ბავშვები მეზობელი ოთახიდან, აი ამ ტურზე თითო ბავშვის ნამღერი 70 ქულა და ასეთი იქნება 4. ტურის წარმდგენია ეშვიკიცი. ეკომეგობრული პრემიუმ ხარისხის სამოსი ბავშვებისთვის. და ტასო ეკრანზე ყურადღებით იყავით. ლალალი ლალალალალა Is not chill only. No! დამასრეს. Is the chill only. და გავაგრძელოთ გეგა ეკრანზე. ატო ეკრანზე. ო რაღაცა ძალიან ასნობი არის. ხო და ჰა ჰა. დაკელი. არა, სორი. ხო. სორი, სორი. და არ არის რა არაფერი ატრობრა. არა, წინა სტორი თვითონ. ასე არ სადგელი. ასე არ სადგელია. ყავილების. ყავილების სამხედრო.
ყველაზე ლამაზი როგორ მეყვარს ეს სიმღერა შენი თვალი ძველია შენს აღვალესი ყველა და ბოლოს გეგა ეკრანზე La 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 Doris წარმოდგენია ეშვიკიცი ეკომეგობრული პრემიუმ ხარისხის სამოსი ბავშვებისთვის სადამსჯელო ცეკვა გაქო აირჩი ან სიმღერა ან ცეკვა მე ხო მე რატო მაქვს სადამსჯელო აი ეგრე აირჩიე რომელი გირჩევნია რა ცეკვა თუ სიმღერა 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 სცენაზე დაიგივიკო წამადი იყო და არა იყო რა ეე იყო ჩიტი ჩიო რა პატარა Galopeli patara Alion zero zamkheroda Ta sukhritnet imachitebi Betva mitzadza utsaloba Patatsina ptebi Chiora chito uas nu metruin Oh oh Uas nu metruin Asro mi chone pzetsa shi preni Oh oh Setsa shi preni Chiora chito uas nu metruin Oh oh Uas nu metruin Ashrami chaleb setsa shi preni Oh, setsa shi preni Ali on the road sa kerbora Ima shi tebi Kvetva mi tzada utkha loba Baza zina tebi Uas nu metrui Uas nu metrui Ca sovi ce setsa shi preni Oh Setsa shi preni აგრესი ხო ამაზე შეგვიძლია შევისვენოთ რეკლამა ვნახოთ მოსული ერთით იმიტომ რომ კიდევ წინ არის ფინალი რომელიც სამი ეტაპისგან შედგება ასე რომ დაგველოდეთ არსად არ გადართოთ აი ასეთი სიურპრიზები ალბათ კიდევ გელოდებათ წინ დაუბრუნდით რეკლამის შემდეგ მე და ჩემი შესანიშნავი ექვსეული და ვთამაშობთ როგორც ხედავთ სკამობანას. სკამობანაში გამარჯვებულ ერთ ადამიანს ერგება 300 ქულა, რომელიც მიიტანს მის გუნდში და გაიჭრება წინ, ძალიან წინ თან. ასე რომ აქ დათმობები არ არის, არ ვიცით რეჟისორი მე როლების განაწილე. არაფერი არ არის. ყველა ხარ თანაბარი. Hey, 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 hey
მინიცა დამიტავეს გადეთ. მოდი, სვავები არიან, სვავები. ბაბატია ნინც. იმყერე, ვაიმე, მარიამი მოვიდა. ქალები ჩემთან. კარგი, გოგოები ჩემთან. აი რა რა დროს გამოვიდა. გამოგიერთე სანდრო. გილო ჩაკ 300 ქულა, დოის და გივიკოს და მათი ქულების რაოდენობა მ მიაღწია 730 ქულას. გილო ჩაკ გასწრებენ ყველას. 540 აქვს. მარიამს და ანდროს და ოთო და ნინუცა ეთიშებიან თამაშს და მოდიან ჩემთან. ნახეთ რა ხდება. აი აქ ჩამოწერილი სიტყვებია და თქვენ ამ სიტყვაზე რასაც გეტყვით, თითო სიტყვა და თითო სიმღერა უნდა წაიმღეროთ. ნებისმიერ ენაზე თუ ატყობთ რომ თქვა თქვენ ეს სიტყვა დაუძახეთ და უცებ აი ცოტა დრო დაკარგეს და მეორე მიაწიეთ პირდაპირ და რომ გადავიდეთ. ყვითელი თუ ვარდისფერი ორივე არაჩვეულებრივი ადამიანი ფერის მიხედვით აირჩიეთ. გივიკო რა ვარდისფერი. 3 2 1 დრო. დრო რა გავიდა? დღე. დღე. მხოლოდ დავიდა დღე. სხვა. მე გადავცურავ ზას. ა? თვალები. და თვალები. ვარდი. ვარდი. თეთრი ვარდები. ასე დადრათ რავდიდი ყურა თვარეო. როგორ? ხიმილი. ხიმილი მინ? სხვა არაფერი. სიყვარული. სიყვარულს სიხარულს არ ემუქრება. თბილისი. თბილისო. მაისი. მოცნება. რა? ოცნება. შენზე ოცნება კარგავა შავი შავი ფერი შავი ფერი ზაფხული ზაფხული ზაფხულის საღამო ქარი ქალი რა ქალი სად ეს რა გორ სად სად მივყავართ მატარების ძიება ყველა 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 თქვენს საიდეთ ყაყაჩო ღარი მითხები ახახში შავი ფერი შავი გამოდი გამოდი გამოვაღები რა ქარი ჰა ფოთოლი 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 გოგო თეთრი ფოთლები ჰა არა გოგო თეთრი ფოთლები გოგო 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 შამთვალა ბორბალი ბორბალი ტრიალები ტრიალები მეტი ბორბალი ბრავო ბრავო 18 სწორი პასუხი გადასაღები კარგი კარგად დაიჭირე ახლოს და ჩქარა წავკითხე აბა წავედი 3 2 1 ხამე ხამე ქუჩას მიყვარს ზე ზედა მაკურჯინი ნატრა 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 ამიხთები ნატრის ხე ნატრის ხე კოცნა აი აი კისი ზევდა შემდეგი თუკი თუკი გესიზრება თუკი გესი კი ა მე მე შენ დაგელოდები ჩიორა ჩიორა ჯიტა ვორს ნუ მე ყვითელი ყვითელი ფოთლები იალებს ტრიელებს უნდა ტრიელებს ია გასო ჯიგერ ფიებს კოჩა წვიმა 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 მოგერემს ასოლი შემოდგომა შემდეგი ვარსკვლავი ოთომ ლივს ვარსკვლავებიდან ისარტყელა გული გული გულმა როცა უკრა მეგობარი მეგობარო ხელები მაღლა ხელები ყოველ სიმღერა ჩემი ცხოვრება სამშობლო შემდეგი ფიქრი შენზე ფიქრმა მოიწევა როგორ მოვა მოვა დაგიკრეფ არის შორს შემდეგი ცა skies are blue ქუთაის ქუთაისო ჩემო ლურჯი ლურჯიები ხელში აი სევდა დაგჭა სევდა სევდიანი სევდიანი ყველგან სევდა სევდა ჩემი ზევდა 22 სწორი პასუხი და შეიძლება და მარიამი და ანდრო აი გიგო ბრავო ბრავო ეს ამდე გულიანი 700 გულიანი ამოიე თავარია ბრავო ბრავო არ გაითვალისწინეთ არც რეჟისტორი. არავითარ შეგდო. და გაიჭერით წინ. დაუთმო დოიმ ალბათ ახალთავობას თორემ ისე არაკრაკებს ხოლმე სიტყვებს ისე. არ მგონი ეს ყოთა შორი. აი ეგრე. ხედა. ყველაფერი. მე შენსკენ და შენ ისაღები. ყველაფერი ხვალ 10 საათზე რეპეტიციაზე. ბატონო. ესე იგი 1240 ქულა გაქვს შესაბამისად 1240 ლარი და არსებობს ხომ იცით სუპერ თამაში ორი ბჭყვიალა ერთნაირი ზუსტად ყუთი შემოვა ერთჩიდებს გავარმაგება მეორეში ბანკროტი არანაირ ლოგიკი თამაშო კარგი მაშინ აღარ გავაგზავნებ და ორი ბჭყვიალა ყუთი მინდა სტუდიაში რომელშიც ორივე შეიძლება გავარმაგება მიდით ახლა მიდით დოი ირჩევს დოი ისეთ ინტუიცია აქვს რომ დოი თუ ირჩევს მობძანდეს დოი
და აირჩიოს. არა, შენ არა, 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 შენ მაგარი ინტუიცია გაქვს და აა, ვერ ვითხოვდი. არ გაქვს მაგარი ინტუიცია. კი, არა, ეხლა წავაგე და მე რატო ავირჩიო, აირჩიო. ეს, всё, გავხსნა? ვაი, მე. გავხსნა? ბანკროტი არ იყოს, არ იქნება. გავიხსნა? დიდი, აბა. ვაი! კონია ინტუიცია, კონია. რა კარგი. ასე უნდა დამთავრებულიყო რა თქმა უნდა. აი, ორი არჩევანი. გილო ცალუ. ძირფასებო. ოჩა. მადლობა და შევხვდებით პარასკევს.